აჭარის უმაღლესი საბჭოს კომისიები აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს რეგლამენტში ცვლილების შეტანის თაობაზე მედია ვასაძის ინიციატივას განიხილავენ. საკანონმდებლო ორგანოს დამოუკიდებელი დეპუტატის მიერ წარმოდგენილი ცვლილებები საკანონმდებლო ორგანოს თავმჯდომარისა და მისი მოადგილის არჩევისას კენჭისყრის დროს უმაღლესი საბჭოს 14 წევრის სავალდებულო რეგისტრაციას ეხებოდა. მოქმედი რეგლამენტით თანამდებობის პირების არჩევას 11 ხმა სჭირდება. მათი გადაყენებისთვის კი აუცილებელია რეგისტრაცია 14 დეპუტატ მაგაიაროს. მედია ვასაძე მიიჩნევს, რომ თუკი საკანონმდებლო ცვლილებების მიღება სიითის შემადგენლობის 2/3 არის შესაძლებელი, ვიცე-სპიკერის და თავმჯდომარის არჩევაც ამავე პრინციპით უნდა მოხდეს. დღეს ინიციატივა საფინანსო, საბიუჯეტო და აგრარულ და თვითმმართველობის საკითხთა კომისიებზე ვერ გავიდა, რადგან ქართული ოცნების დეპუტატებმა პროექტთან დაკავშირებით შენიშვნები გამოთქვეს. მედია ვასაძე მიიჩნევს, რომ საკითხი სესიაზე მხარდაჭერას მოიპოვებს. ალექსანდრე ჩიტიშვილი კი იმედს გამოთქვამს, რომ შეთანხმება შედგება. 11 კაცი არის უფლება მოსილი მიიღოს კონკრეტულ საკითხზე, მათ შორის საკანონმდებლო საკითხზე გადაწყვეტილება და აი ეს 14-ის რეგისტრაციის აუცილებლობა გახლავთ ის გარემოება, რომელიც განაპირობებს ძალიან არაჯანსაღ როგორ გითხრათ, აი ეგრეთ წოდებული ვაჭრობის თემაა და ეს არის ძალიან ცუდი და ეს ვეფიქრო. ჩვენი რეგლამენტის ძირითადი პუნქტები ერთანხმება და შესაბამისობაშია საქართველოს პარლამენტის რეგლამენტთან. ამიტომ ჩვენ ვითხოვთ, რომ აქაც რაც შეეხება თავმჯდომარის არჩევის საკითხს და საკითხის მოვიდეს შესაბამისობაში საქართველოს პარლამენტის რეგლამენტთან, სადაც პარლამენტის თავმჯდომარეს ირჩევს ჩვეულებრივი უმრავლესობა, სიტყვის უმრავლესობა. ხოლო გადარჩევის დროს აუცილებელი არის 2/3 ქორუმი და მე გადაეჭეს უმრავლესობა. ანუ თუ კაბუდა მედია გაითვალისწინებს ამ შენიშვნას და დაცულების მექანიზმი ექნება თავმჯდომარის პოზიციას, ჩვენ მასში დავეთანხმებით ამ ინიციატივას. ყველა კარგად ვინიბძის თანამდებობისთვის, ვინ არის თანამდებობაზე მოსული ერთი პოლიტიკური პარტიის ეგიდით და დღესაც ართმევს იმ თანამდებობას, რომელზეც ზის. თავისუფალი დემოკრატები, რომლებიც საქართველოს პარლამენტში დატოვეს უმრავლესობა, თანამდებობის დატოვეს, კაბუდა მედიას არ ეთმობა მის თანამდებობა.